გამარჯობა. დღეს ორშაბათია და ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. სრული შემადგენლობით, უკვე ჯამთელი და ბედნიერი ყველა. მადლობა ღმერთს, ესე იგი რომ დაგვიბრუნდები. მე ძალიან მიხარია რომ დაგიბრუნდით და ისევ ახალი. სახსალამად. ძალიან გვიხარია ლევანო დაგვიბრუნდი. ხო, დღეს მოგიდათ ცოტა შევს. ჩვენს. და მაყურებელსაც იმედია დღეს მაყურებელს ვეთქვით რომ ორ არა მარტო ორ არამედ რამდენიმე მნიშვნელოვან და საჭირო თემაზე გვექნება საუბარი არა ციციო თქვენ ნახავთ როგორია ინდუსტრიული შენობების ბედი თბილისში და რა უცნობი საშიშროება შეიძლება გველოდეს ელექტრომობილებისგან გადაცემის ბოლოს კი ზესტაფონის და უნიკალურ აღმოჩენა რას ვარაუდობენ ისტორიკოსები პირველად ჩვენს ეთერში გაჟღერდება ლონდონის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი ყოფილი ელექტროსადგურია, უნდა ითქვას, ხათაშორის რურის მუზეუმი ქალაქ ბოხუმში მე-19 საუკუნის მაღაროს სივრცეში ფუნქციონირებს. მაგალითები კიდევ ბევრია, ყველა კი ერთზე მეტყველებს, რომ ქალაქის ხელისუფლება ყველგან ყოველი შენობა თავისი ისტორიით და საგნებითაც კი შეინარჩუნა გამოიყენა და მისთვის მინიჭებული ფუნქციის თუ სიცოცხლის აფიშირები სიცოცხლით აფიშირებს წარსულით და წარსულს არ ივიწყებს და წარსულიდან იწყებს ამ ყველაფერს, ხო? ხრი თბილისი ერთეული მაგალითები აქვს, როცა საწარმო ტერიტორიები არ განადგურდა და ძველ არქიტექტურულ ნაგებობებში სხვა ფუნქციით დატვირთული ახალი სივრცე გაჩნდა. მათ შორისაა აბრეშუმის და სამკერვალო ფაბრიკები, ღვინის და პურის ქარხნები. ამ კუთხე თბილისის ინდუსტრიული მემკვიდრეობა დააკვირვების ქვეშ მოხდა. კვლევა არქიტექტურულმა კომპანიამ მუამ ჩაატარა და თბილისში არსებული 250-მდე ნაგებობიდან 20 ობიექტი შეირჩა. რასაც გამოფენის სახით თბილისელები ოქტომბრის ბოლოს ნახავენ. მასალაზე ფოტოგრაფმა ანგას ლიდრი ბრაუნმა იმუშავა. ხო, ჩვენი ქალაქობანას გადამღები ჯგუფი ამ კვლევას კვალდაკვალ გაყვა. კვლევას გაყვა კვალდაკვალ და მოკლედ რამდენიმე ობიექტი მოხდა ჩვენს ობიექტივში. აი, რამდენი ერთნაირი სიტყვა არის, ხედა? ხო, ესეც ხდება ხანდახან. ხო, და აღმოჩნდა, რომ ქალაქს აქვს რესურსი, რომლის დიდი ნაწილი მთლიანად აუთვისებელია მის განვითარებაზე და ახალი ფუნქციების მინიჭებაზე კი მხოლოდ კერძო მესაკუთრეები და ის ადამიანები ზრუნავენ, ვინც იქაურობა თავისთვის მოირგო და ახალი სიცოცხლე მიანიჭა ამ ადგილს, ხო? და ანა ვაშაგაშვილი მოგვიყვება უფრო მეც თავის სიუჟეტში და ნახოთ ეს რეპორტაჟი. ნახოთ. ეს ყოფილი ძმრის ქარხანაა ფეიქრების ქუჩაზე. მისი ეზოთი ეგრეთ წოდებული დაშლილები სარგებლობენ. შენობის ნაწილში კი დევნილები ცხოვრობენ. ეს სამგორის ქუჩა, ყოფილი კერამიკული კომბინატის შესასვლელი. დღეს ფერადი ლითონების ჩასაბარებელი პუნქტი. თბილისის ინდუსტრიული მემკვიდრეობა საკვლევ ობიექტად პირველად იქცა. ძალიან ხშირად მოდიოდა ხოლმე კითხვები, რომ ხომ არ იცით რამე ისეთი სივრცე, რომელიც შეიძლება ან საგამოფენოთან, საკონცერტოთან სხვადასხვა მიმართულებით იყოს გამოყენებული, ძირითადად ეს დიდი პავილიონის ტიპის ქარხნის შენობები. ამისი ესეთი აღმოჩენის ინტერესი ყოველთვის ჰქონდა და მე უფრო მნიშვნელობაზე, როცა დავიწყეთ ფიქრი, მივხვდით, რომ ქალაქისთვის მნიშვნელოვანი რესურსია, რომელიც არ არის გამოკვლეული და შესწავლილი. მთავარი მიზანი იყო, რომ როგორც რესურსი გაგვერკვია რა გვაქვს. ერთწლიანი კვლევის შემდეგ გაკეთდა ერთგვარი რუკა, რომელზეც მთელი ის ინდუსტრიული შენობების ფოტომასალა აღმოჩნდა, რაც ქალაქშია მიმობნეული. შეიქმნა ბრაუნფილდების, იგივე ყოფილი საწარმო ტერიტორიების ბაზა, სადაც ყველა ის ინფორმაცია მოხვდა, რისი მოკვლევაც შესაძლებელი გახდა. კვლევა რომ დავიწყეთ, გვეგონა რომ ძალიან ვიცოდით რომ ძალიან დიდი რესურსი ქონდა ქალაქს, თუმცა არ ველოდით რომ აღმოვაჩენდით 200-მდე და 250-მდე შენობას, რომელიც რეალურად არის ქალაქში, არის მიტოვებული, არის უფუნქციო, თუმცა შეგხვდა ძალიან ბევრი მაგალითი იმისა, რომელიც საწარმოათვისებულია როგორც სასაწყობე სივრცე. ძირითადი მაინც არის პრივატიზებული ამ შენობების და გამოყენებულია სულ განსხვავებული ფუნქციით, ვიდრე ის იყო თავის დროზე საბჭოთა დროს გათვალისწინებული. ერთადერთი მახსენდება ელექტროვერკი არის ესეც სამგორისკენ, რომელიც მოიცავს რამოდენიმე სივრცეს, საგამოფენო სივრცეს, ღამის კლუბს და ერთადერთი შემთხვევა, მე მგონი, რაც ესე ვთქვათ, არა ქარხნის ფუნქციით, არამედ სრულიად ახალი დატვირთვით ფუნქციონირებს.
თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაში ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდების ტერიტორია დაახლოებით 1500 ჰექტარში ადგენს. ყოფილი საწარმოო ტერიტორიები 1997 წლის დადგენილებით საპრივატიზაციო ქონებად გამოცხადდა. აღმოჩნდა, რომ რესურსი, რომელიც ქალაქს აქვს, მთლიანად კერძო საკუთრებაა და მის განვითარებაზე არა ქალაქმა, არამედ ხალხმა და მესაკუთრეებმა იზრუნეს. ქალაქს ამ ეტაპზე რა მონაწილეობა აქვს ამ ტერიტორიებთან, ბევრს ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ დათვალიერების დროს უგუჩდებოდა ხოლმე რაღაც ისეთი სევდიანი განწყობა, იმიტომ რომ ფუნქციონირებს ეს ადგილები თავისით, თავის ცხოვრებას განაგრძობს ამ ხალხმა, თვითონ მოირგო, მუშაობს როგორც საწარმო, თუმცა მის გარეთ რაც ხდება, არის ნუ საოცარი ქაოსი. სოფლიოში კი ბევრი მაგალითია იმისა, თუ როგორ გადაიქცა ინდუსტრიული სივრცეები ქალაქისთვის მიმზიდველ წერტილებად. ქალაქებმა აღიარეს, რომ მემკვიდრეობა არამხოლოდ არქიტექტურული ღირებულების მატარებელია, არამედ მათი ძველი თუ ახალი ფუნქციებიც ქალაქის ისტორიაა. რურის მუზეუმი მაგალითად, რომელიც იუნესკოს სიაშიც არის შესული და დაცულია როგორც ღირებულება. Და აი მაგალითად ლონდონის თეით მოდერნი ეხა თანამედროვე ხელოვნების მუზეუმია, თუმცა მანამდე იყო მე მგონი ელექტროსადგური და ბევრ ქალაქში არის ისეთი მაგალითები, როცა პირიქით იზიდავს ეს ტერიტორიები უკვე ადამიანებს თავისკენ და არა საპირისპიროდ, ჩვენ შემთხვევაში ყველა გაუბის ამ ადგილებს, იმიტომ რომ არის მოუწესრიგებელი, არის მიტოვებული, ჩვენ შემთხვევაში ზოგი ინგრევა, სახიფათოა, სიბინძურეა და ასე შემდეგ. ქალაქის გარეუბნებში დარჩენილი ქარხნები ცენტრალური უბნებისგან განსხვავებით ისევ მიტოვებულია. მათი ახალი ფუნქციებით დატვირთვა და მოქმედება კი ჯერჯერობით არავის ინტერესში არ ხვდება. ანუ გამოდის. ამაზე დღეს. ხო, არა, მინდოდა ამაზე მეთქვა სიუჟეტთან დაკავშირებით. კი ბატონო, გისმენთ. რაღაც გვაქვს ესეთ შემთხვევაში, ძირითადად კერძო საკუთრებაში არის, ხო ესენი? ესეთი. ნუ წასვლა რიგით, ეგრე უნდა, ან კერძო საკუთრებაში, ან სახელმწიფო საკუთრებაში. ხო, მაგრამ გვაქვს კარგი მაგალითებიც, როდესაც აი ქარხანა, ფაბრიკა მაგალითად, ჩვენთან ქარხანა, ფაბრიკები ძირითადად ჭამასმაზე მუშაობენ. კი, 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 რა თქმა უნდა, მაგრამ მივაგენით ჩვენ მრეწველობა. თუმცა ერთი უნდა ითქვას, რომ აი ამ დატვირთვით ნაკლებად არის, ხო, რომ აი. ხო, მაგრამ აი კიდე უამრავი ყოფილა, უამრავი შენობა ყოფილა, რომელიც სამწუხაროდ შავდღეში. მაგრამ მაინც ძალიან უნდა გავხსნათ საჭმელი ობიექტი რაღაც სასყვები. მე მგონია რომ მაინც თქვათ კულტურულსაც თუ მიყვებით, კულტურულ იდეებსაც თუ მიყვებით, ეს არის შეიძლება თანამედროვე ხოლმე გამოფენები. ანუ ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი ობიექტებში. ხო, ერთჯერადი არ უნდა იყოს. ხო, სტუმრები და ალბათ იმას დავიღებ. კი, თემაზე დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან მოას მომხსენებელი და ქალაქ გეგმარებელი არქიტექტორი ილაკირ ზვანია და გოგი აბაშიძე არქიტექტორი გენერალური გეგმის კოორდინატორი და მენეჯერი. ბატონო ირაკლი, თქვენგან ვიწყებთ, მოგესალმებით. ქალაქისთვის და ეკონომიკისთვის რა სარგებელის მოტანა შეუძლიათ ამ შენობებს? თუ მათ შევძენთ ფუნქციას და რას ვკარგავთ მათი უფუნქციობით? ძალიან საინტერესო თემა არის თბილისისთვის და არა მარტო თბილისისთვისაც, ქუთაისისთვისაც ასევე. საქართველოს მასშტაბით თუ გადავხედავთ, აი ეს ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდები, ქართულად შეგვიძლია დავარქვათ მიტოვებული ყოფილი ინდუსტრიული შენობები, ქარხნები, ფაბრიკები, რომლებიც დარჩა აი ესეთ მიტოვებულ მდგომარეობაში უმეტესად საბჭოთა კავშირის ნგრევის შემდეგ და ეგრეთ წოდებული დეინდუსტრიალიზაციის პროცესის შემდეგ, რომელიც არა მარტო რაც საქართველოსთვის არის დამახასიათებელი, არამედ ბევრი სხვა, მათ შორის დასავლეთის ქვეყნებისთვისაც, სხვადასხვა პოლიტიკური თუ ეკონომიკური ძვრების გამო. ჩვენ შემთხვევაში პოლიტიკურიც იყო, ეკონომიკურიც. საზღვარგარეთ ეს არის ეკონომიკური და სხვა ტექნოლოგიური ერა, რომელიც ანაცვლებს ინდუსტრიულს და ეს შენობები, რომელიც რჩება ინდუსტრიული პერიოდიდან, ცარიელი, უფუნქციო, მიტოვებული და სხვადასხვა ქვეყნები და სხვადასხვა ქალაქები ცდილობენ რა თქმა უნდა ამ შენობების გამოყენებას, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი რესურსი
როგორც სივრცითი რესურსი, ასევე კულტურული საგანმანათლებლო და სხვა ნებისმიერი. და როდესაც ბატონო ირაკლი, როდესაც ეს ხა კერძო საკუთრებაშია, ჩვენ რამდენად ვიცით, უმეტესობა ამ შენობების არის კერძო საკუთრებაში და აი სახელმწიფომ თუ მუნიციპალიტეტმა რა შეიძლება ამ შემთხვევაში გააკეთოს, რომ აი სტიმულირება მოახდინოს იმისი, რომ ამ ინდუსტრიულ შენობებში რაღაც ახალი სიცოცხლე რო გაჩნდეს. ხო, სამწუხაროდ ესეთი რეალობა გვაქვს, რომ ჩვენ 90-იანი წლებიდან მოვახდინეთ პრივატიზება თითქმის ყველა ესეთი ტერიტორიის და შენობის, რამაც წაგვართვა შესაძლებლობა იმისი, რომ მუნიციპალიტეტმა ან სახელმწიფომ მოახდინოს ამ სივრცეების ახალი გამოყენების ხელშეწყობა და პირველ რიგში, აი როგორც თქვი, კულტურული და საგანმანათლებლო კუთხით საერთაშორისო მაგალითებიდანაც ჩანს, რომ ესეთ სივრცეებში იხსნება რაღაცა სხვადასხვა ტიპის საგამოფენო სივრცეები. ძალიან აქტუალურია ეგრეთ წოდებული ახალგაზრდა კრეატიული ინდუსტრიების ხელშეწყობა, რაც გულისხმობს ახალგაზრდა ხელოვანების, სახელმწიფო სფეროში მოღვაწე ადამიანებისთვის პატარა სტუდიოების, სახელოსნოების შექმნას, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებით და სხვაგანაც ახალგაზრდებს ესეთი კრეატიული სფეროებიდან უჭირთ სივრცეების მოძიება, იმიტომ რომ ეს ხარჯებთან არის დაკავშირებული და ამდიდრებს, რა თქმა უნდა, შესაძლებლობებს თავის გამოვლენის და კულტურის და ხელოვნების სფეროების განვითარების. რამდენადაც ვიცი, გენგეგმაშიც არის, ხო, ეს გაწერილი ჩვენ ქალაქის გენგეგმაში, რომ ამ ხელშეწყობა უნდა მოხდეს, თქვათ, ესეთი სივრცეების წარმოქმნისათვის და რო ბრაუნფილდები წარმოიქმნას, რა ინფორმაცია, როგორ შეიძლება რომ განვითარდეს და როგორ შეიძლება. გენგეგმა რას გვეუბნება, ხო, ამაზე? ხო, რას გვეუბნება? ო, კონკრეტულად დეტალებზე აი თქვენ გყავთ გენგეგმაზე, ვინც იმუშავა პროფესიონალი, ის მოგახსენებთ ალბათ. დიახ, გენგეგმაში იდენტიფიცირებულია ესეთი საწარმო ტერიტორიები და ნუ როგორც თქვა უკვე სიუჟეტში, ართულებს, რა თქმა უნდა, აი ამ სივრცეების გამოყენებას ის ფაქტი, რომ ეს უმეტესად პრივატიზებულია ესეთი სივრცეები და უკვე ძალიან დიდ როლს თამაშობს აქ ეკონომიკური მომგებიანობა, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში არ არის ხოლმე რენტაბელური იმისთვის, რომ მოხდეს ამ შენობების სხვადასხვა ფუნქციებით გამოყენება. და რაც შეეხება ქალაქის, ესე ვთქვათ, ზოგადი განვითარებისთვისაც, როდესაც აი ამდენი ამხელა სივრცე, ამხელა ტერიტორია და შენობები არის ცარიელი, ის ვერ გამოიყენება და სხვა, ასე ვთქვათ, ენერგია სამშენებლო იქნება, ეს აბინაო თუ სხვა, მიმართულია სხვა ადგილებისკენ, სხვა სივრცეებისკენ, ქალაქ გარე გამწვანებული ტერიტორიებისკენ ან ქალაქში ჩიმჭიდროვის მომატებისკენ და შესაბამისად აი ეს რესურსი რჩება გამოუყენებელი, რაც ასევე რაღაცა სხვა მხრივაც ქალაქს აზიანებს და თან, რა თქმა უნდა, ეს არის, ასე ვთქვათ, ჩვენი მემკვიდრეობა და ყველა ცდილობს აი ამ ეპოქის, ინდუსტრიალიზაციის ეპოქის ეს ნიმუშები დატოვოს ქალაქში და გამოიყენოს. შესაძლებელი იყო ასევე წავედგას ჩვენთან საბინაო, არ არსებობს მაგალითად სოციალური საცხოვრებელი ჩვენთან ხელმოკლე და ფინანსურად შეჭირვებული ფენებისთვის და საზღვარგარეთ ბევრი მაგალითებია, როცა ესეთი შენობები გადაკეთებულია საცხოვრებლად, იმიტომ რომ მის რეაბილიტაციაში შედარებით ნაკლები თანხა იხარჯება და უფრო ადვილია ხოლმე ესეთი შენობების სოციალური საცხოვრებელისთვის გამოყენება. ანუ ასე რომ არსებობს ძალიან ბევრი სხვადასხვა ფუნქცია, რომელსაც მოკლებული ვართ იმის გამო, რომ გასხვისებულია და კერძო ხელში არის. რა შეიძლება, რა გამოსავალი შეიძლება ვნახოთ, იმიტომ რომ მაგალითად თუ არ ვცხები ბრისტოლის მაგალითზე, აი ეს ძველი ინდუსტრიული შენობები მიცეს არტისტებს და რაღაც ძალიან საინტერესო სივრცეებიდან, მოკლედ ბევრი. ხო, ანუ მომგებიანი არის საკმაოდ, ჩვენ როგორც ვიცით, სხვა ქვეყნების მაგალითზე მომგებიანია და რამდენად შეიძლება, რომ აი ეს მაგალითები გამოვიყენოთ და თქვა ფლობელებს ან რაღაცა სტიმულირება, ხო, ჯართი ჩასაბარებელი პუნქტის ნაცვლად რაღაცა თავის ინტერესებში უნდა იყოს, ხო, რომ მეტი შემოსავალი ქონდეს ან არ ვიცი. ალბათ სახელმწიფოს აქვს იმის შესაძლებლობა, ანუ რა როლი შეიძლება ითამაშოს მუნიციპალიტეტმა და სახელმწიფომ, აქ ის, რომ ესეთი იდენტიფიცირებული გამოვლენილი ბრაუნფილდები
ფილდები, შენობები, ტერიტორიები, მათ მესაკუთრეებისთვის გარკვეული ფინანსური და საგადასახადო შეღავათები დააწესოს და უთხრას, რომ თუ თქვენ აი ამ შენობებს გამოიყენებთ ამ კონკრეტული ფუნქციისთვის, ხო? რაღაცა კონკრეტული რომლის დადგენა უნდა მოხდეს, რა საჭირდება იქნება ეს, როგორ თქვი, სოციალური საცხოვრებელი თუ იქნება ეს რაღაც ახალგაზრდა კრეატიული ინდუსტრიების ხელშეწყობა, აი ამ კონკრეტული ფუნქციები თუ გამოიყენებთ, თუ მოახდენთ რეაბილიტაციას და ასე შემდეგ, თქვენ გეკნებათ გარკვეული რაღაცა საგადასახადო ფინანსური შეღავათები. ონ აი ეს რა თქმა უნდა არ არის ადვილი საქმე და ასე ვთქვათ პარლამენტის და ცენტრალური მთავრობის დონეზე უნდა წდებოდეს, რაც ჯერჯერობით ჩვენ ქვეყანაში პრიორიტეტი, როგორც ხედავთ, არ არის. თუმცა დღემდე ეს შენობები დგას და არ დანგრეულა, რამოდენიმე მაგალითი არის, რომ ანუ არ შეეხნენ იგივე ფუნქციით დატოვეს თქვა შენობა თვითონ, უბრალოდ ნუ შეუცვალეს პრიორიტეტი და თქვა თუ იყო ადრე ფაბრიკა, ეხლა არის ჯართის ჩასაბარებელი პუნქტი და ამ შემთხვევაში რა მე მაიმ კულტურულ მემკვიდრეობასთან ხო არ გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ვერ ანგრევენ, რომ რაღაცა პროექტში არის ან დაცული არის ეს შენობა, ხო არ გაქვთ ამაზეც ინფორმაცია? გააჩნია, შეიძლება იყოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლიც, მაგრამ თბილისში არსებული ინდუსტრიული შენობების უმრავლესობა უფრო საბჭოთა მოდერნისტული პერიოდის არის, ამიტომ არა, მაგრამ ნუ სხვა მიზეზების გამო, ასე ვთქვათ, შეიძლება არ გამოირჩეოდეს რაღაც არქიტექტურულად თავისი არქიტექტურული ღირებულებებით, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ინდუსტრიალიზაციის პერიოდმა, რომელიც დაიწყო 19 საუკუნის დასაწყისში, შექმნა ახალი ტიპის შენობები, ფაბრიკები და ქარხნები, რომლებიც მანამდე არ არსებობდა პრეინდუსტრიულ პერიოდში და გამორჩეული იყო თავისი ზომები და მასშტაბებით. მანამდე კი რაღაცა ამ მასშტაბის შენობები ხელმისაწვდომი იყო ყველგან, მხოლოდ მაღალი კლასის არისტოკრატიისთვის ან სამეფო სასახლეები და ასე შემდეგ. და ეს საკმაოდ საინტერესო მოვლენა იყო ინდუსტრიალიზაციის პერიოდში, როდესაც შეიქმნა ძალიან დიდი მასშტაბის შენობები, საერთო სამუშაო სივრცე და აი ამ კუთხითაც ეს შენობები საინტერესოა. შეიძლება ჩვენ ჯერ ვერ აღვიქვამთ აი ამ მნიშვნელობას და რაღაც ისტორიულ ღირებულებას, თუმცა საჭირო არის აი ამ თემაზე რაღაცა საუბარი და შეიძლება ჩატარდეს რაღაცა ტურები, ექსკურსიები, სპეციალური რაღაცა ასე ვთქვათ სანახაობაც კი იყოს, დათვალიერება გარდა იმისა, რომ შეიძლება სხვადასხვა ფუნქციით ამ შენობების გამოყენება და ანუ როგორც ვთქვი, საკმაოდ საინტერესო ასე ვთქვათ ნაბიჯის და ახალ ეტაპს წარმოადგენს რაღაცა ცივილიზაციურ ცოტა ხმამაღლა თქვა მე, მაგრამ ესეთი ეკონომიკური ეკონომიკურ განვითარებაში მთელ მსოფლიოში, როგორც ინდუსტრიალიზაციის პერიოდის რაღაცა ახალი საკმაოდ დიდი შენობები, რომლებიც საერთო სამუშაო სივრცეთ. არქიტექტორის ბიენალეს მონაწილეც რატომ დადგა ამ პროექტის გაკეთების საჭიროება? აი ვისგან გაჩნდა ინტერესი? რატო აი კვლევის საგანად აიღეს თქვა 250 ობიექტი და და 20 შეირჩა. აი საიდან წამოვიდა ეს ინტერესი? ვერ გეტყვით, ალბათ მე თვითონ ამ კვლევაში ჩართული ესე არ ყოფილვარ, მე ვაკეთებ მოხსენებას ისტორიულ და სოციოეკონომიკურ კონტექსტზე ინდუსტრიული შენობების და ალბათ ვინც თავიდანვე ჩართული იყო ამ კვლევის პროცესში, ის უკვე თბილისის გარდა კიდე სად გვაქვს? აი თქვენ ქუთაისიც ახსენეთ და კიდე სად დიდ ქალაქებია? ქუთაისი, ზესტაფონი, რუსთავი ძირითადად აი ეს ქალაქებია, რომლებშიც იყო ინდუსტრიები განთავსებული და რომლებიც საბჭოთა კავშირის ნგრევის მერე უმეტესწილად არის მიტოვებული, იმიტომ რომ სულ სხვა ეკონომიკურ და პოლიტიკურ რეალობაში გადავედით და მოთხოვნა შესაბამისად იმდენი აღარ იყო, თუმცა რაღაცა ნაწილი ამ შენობების დღემდე არის გამოყენებული. რუსთავის მაგალითი ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული მაგალითია, იმიტომ რომ ჩვენ რასაც უყურებთ და ფიქრობთ, რომ თქვენ როგორ ფიქრობთ, უფრო სწორედ, აქვს თუ არა რუსთავს იმის პოტენციალი, რომ გახდეს აი ესეთი ერთ-ერთი? მათ შორის განზეც ქონდა საუბარი და განშიც არის ბევრი ესეთი ობიექტები, სადაც შეიძლება რომ მაგალითად სახელოვნებო სივრცეების სახელოსნები გაიხსნას და ანუ თბილისის გარდა ესე იგი კიდე ანუ რუსთავი, ქუთაისი
და ალბათ რაღაცა ყოველი ხო ზესტაფონი. ხო, რუსთავი ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ მთლიანად ქალაქია ინდუსტრიული, ფაქტიურად ქარხნებისთვის აშენდა და განვითარდა ქალაქი. დადებითი ის არის ამ შემთხვევაში, რომ თბილისთან სიახლოვე კარგია იმ კუთხით, რომ თუ თბილისში შეიძლება ფასები უფრო მაღალი იყოს უძრავი ქონების. რუსთავი ახლოს არის და იქ შედარებით დაბალი საბაზრო ღირებულება არის იმისთვის, რომ სხვადასხვა რაღაცა ხელოვნების სფეროებში მოღვაწე ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი იყოს ეს. ანუ ეს ეკონომიკური გათვლები, თქვენ რაღაც სოციალურ ეკონომიკურ ასპექტზე საუბრობთ. ანუ ეს გათვლები თუ არის გაკეთებული, მაგალითად რა მოგება შეიძლება ამან მოუტანოს ქვეყანას თუ ქალაქს? ვერ გეტყვით, მე ხო არა ვარ ეკონომისტი, ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ აი ესეთ ზოგად დონეზე შემიძლია ვთქვა, რომ თბილისში ვთქვათ გარეუბნებში რაც არის ინდუსტრიული შენობები, ხელს უწყობს ის, რომ გარეუბანში მიწის და უძრავი ქონების ღირებულება უფრო დაბალია ასევე რუსთავში, და ამან შეიძლება ხელი შეუწყოს იმას, რომ აი ამ სივრცეების გამოყენება მათი მეპატრონეებისთვისაც უფრო იყოს ეკონომიკურად მომგებიანი და მათთვის, ვისაც ჭირდება ესეთ სივრცეებზე წვდომა, მათთვისაც იყოს ეს უფრო ხელმისაწვდომი. დასავლეთ საქართველოში ქუთაისი ზესტაფონი შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, დასავლეთ საქართველოში აი ესეთი სივრცეების ცენტრი და გარკვეულწილად გადანაწილდეს საქართველოს ორ სხვადასხვა მხარეში აი ეს მოთხოვნა და გაჩნდეს რაღაცა ახალი კერები კულტურული და საგანმანათლებლო. მე მგონია, რომ პირველ რიგში და უპირველესად ფუნქციები სხვადასხვა შეიძლება იყოს, თუმცა მე მგონი ძალიან გვჭირდება აი ეს კულტურულ საგანმანათლებლო სივრცეები, ისევე როგორც თქვი, მე პირადად ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა საქართველოში საერთოდ ეს კონცეფტი გაჩნდება სოციალური საცხოვრებელის, იმიტომ რომ საბინაო პრობლემა ძალიან ბევრს აქვს. ამ ხრივაც ძალიან კარგად შეიძლება ამ სივრცეების გამოყენება. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი ჟვანია, ქალაქ გეგმარებელი და არქიტექტორი, საუბრობდა, ძალიან საინტერესო. ხო, არა, ცოტა ეს სოციალური საცხოვრებელი საინტერესოა. თუნო არ გვაქვს ჩვენ ეს თავშესაფარის. არა, და მე პერიოდში ცხოვრობდი, ადრე თავის დროზე იყო ესეთი მიტოვებული ქარხანა, მე გადაკეთდა სახლებად და აქირავებდნენ ბიზნესი. ხო. ხო, ეგ არ იყო სოციალური საცხოვრებელი, ხო. Ну, ერთი არის სოციალური საცხოვრებელი, კიდევ სხვა არის და რომელიც არ არსებობს ასევე საქართველოში, მაგრამ ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ მართლაც აი ამ სივრცეები, რომლებიც ნუ თავის დროზე იყო ინდუსტრიული ცენტრები, ძალიან მაგრად უნდა შეიძლება ნამდვილად გამოყენება და უნდა გამოვიყენოთ კიდევაც, იმიტომ რომ ეხლა რო წარმოიდგინო ამაზე დაფიქრება და საერთოდ რო როდესაც ამაზე ვლაპარაკოთ, ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი ადგილები, რომ ჩვენ გვაქვს ვთქვათ საქართველოში სივრცეები და აი ამ სივრცეებს ჩვენ უბრალოდ ვერ ვიყენებთ. ხო და აი ამ კრეატიული ინდუსტრიებისთვის და აი ახალგაზრდას მაგალითად ხელოვანებისთვის ესეთი თავშეყრის ადგილი არის რაღაც ძალიან მაგარი სინერგიული ეფექტის ქონე და იქ მე ვიტარდება. ახალგაზრდებისთვის ყველასათვის რა თქმა უნდა აბსოლუტურად, ან მე ვთვლი, რომ საერთოდ სივრცეები, რომლებიც ჩვენ გვაქვს ქალაქებში და ქალაქში და ასე შემდეგ, ჩვენ არ აგვაქვს გამოყენებული. აი ხა მაგალითად ფაბრიკის მაგალითზე რო ვლაპარაკოთ ხოლმე, ფაბრიკამ ერთგვარი ახალი სიცოცხლე ჩაბერა. აი ეს ფაქტი არის, რუსთავში იგეგმება ხა აჭარა ჯგუფმა და ანონსა ესეთი ზუსტად ფაბრიკის მსგავსი ადგილი სივრცის მოწყობა. საგანმანათლებლო შემოქმედებითი, რა ვიცი, აი ესეთი კიდე ძალიან ბევრი რაღაც მაგნიტ. და სანამ მეორე სტუმარზე გადავალ, მინდა ვეფხე გიორგაძის კომენტარი წავიკითხო სოციალურში. ასეთი შენობები ზოგი პრივატიზებულია, ზოგი სახელმწიფო ბალანსია, მისი დაფინანსება ახალი სულის ჩაბერვა შესაძლებელია ძირითადად საფონდო ბირჟის მეშვეობით, რადგან მოზიდული თანხის პროცენტი რამდენჯერმე ნაკლებია საბანკო პროცენტზე. ჩვენთან ძირითადად პრობლემა ია ფულზე ხელმისაწვდომობაშიაო. ხო, ჩვენ ახლა მეორე სტუმარიც ყავს, ბატონი გოგი აბაშიძე, არქიტექტორი და გენერალური გეგმის კოორდინატორი და მენეჯერი. მოგესალმებით ბატონო გოგი. რა ხედვა აქვს ქალაქის მერიას და იცავს თუ არა კანონი ან რაიმე რეგულაცია ამ ურბანულ შენობებს? მოგესალმებით. რა შეეხება მერიის ხედვას, ალბათ ეს მერი უნდა ვკითხოთ დღეს, თუმცა გენერალურ გეგმას რაც ქონდა განსაზღვრული იყო, რომ ბრაუნფილდები სწორედ არის ქალაქის სამამავლო განვითარების ალბათ ერთ-ერთი
ძირითადი რესურსი, რომელზეც ქალაქი მიმართული უნდა იყოს. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ გარდა ყველაფრისა, ბრაუნფილდები არსებობს ქალაქის ხორცის, ანუ ცენტრალური ნაწილების შიგნით და მისი უბნების შიგნით და მათი არსებობა გამოუყენება იმ შემთხვევაში, როცა მათ არ ვიყენებთ, ძალიან დიდი ხარჯი გვიჭდება რეალურად ყველა ჩვენგანს. ანუ ლაპარაკია იმ ინფრასტრუქტურული სტრუქტურების შენარჩუნებაზე, რომლებიც ამ ობიექტებს მრავლადა აქვთ და ასევე იგივე სატრანსპორტო ხარჯებზე, რომლებსაც ყველა ჩვენგანი ვიღებთ, როცა ცარიელი უფუნქციო ტერიტორიების მახლობლად გავდივართ. გარდა ამისა, ქალაქს აქვს თავისი მახასიათებლები, რომლებშიც ახლა შევეცდები ძალიან დაწვრილებით და რთულად არ ჩავძრე, მაგრამ ქალაქის გაწელვა მისთვის ძალიან დიდი პრობლემაა. ანუ არალოგიკური გაწელვა, იმაზე მეტი გაწელვა, ვიდრე მას ჭირდება, ძალიან დიდი პრობლემაა და ამიტომ წვანე ტერიტორიებზე ქალაქგარეთ მშენებლობა, გარდა იმისა, რომ ეკოლოგიური პრობლემაა, მისთვის ფინანსური, ეკონომიკური, ქალაქგეგმარებითი და კულტურული პრობლემაა. ანუ სიმჭიდროვეს კარგავს და აქტიურობას კარგავს ამით. სწორედ ამიტომ გენგეგმის დამუშავებაში ჩართული იყო გერმანელი პარტნიორები, იმიტომ რომ გერმანიას ძალიან დიდი გამოცდილება გააჩნია სწორედ იმ გარემოებების საპასუხოდ პოლიტიკების შემუშავებისა, რომლებშიც ჩვენ დღეს ვართ. ანუ აღმოსავლეთ გერმანიას, მათ შორის ეს საბჭოთა პერიოდის ინდუსტრიული ნაგებობების დიდი რაოდენობა გააჩნდა, რომლებიც შემდგომ რა გვირჩიეს ამ გერმანელმა ექსპერტებმა, რომ და რა არის ასახული კონკრეტულად, თუ არის ამ ბერკეტები, ხა ჩვენ წინას ნომართან საუბრობდით, რომ ეს არის კერძო საკუთრებაში უმეტესობა. ამათი გამითარებისთვის ამ ბერკეტები, თქვენი აზრი რო გითხათ ამასთან დაკავშირებით, თუ არსებობს? გენგეგმის ფარგლებში პირველადი მოკლევა გავაკეთეთ, მაშინ კონკრეტულად ამ საკითხზე ძალიან სიღრმისეული კვლევის გაკეთების საშუალება არ ჰქონდა, თუმცა მაშინ გამოვლინდა, რომ 1100 ჰექტარი იყო კერძო საკუთრებაში და დაახლოებით 480-მდე სახელმწიფო საკუთრებაში. სახელმწიფო საკუთრებაში რაც არის ის მარტივად მართვადია, ასე ვთქვათ, შედარებით, მაგრამ რაც შეეხება კერძო საკუთრებას, აქ რამდენიმე გარემოება კერძო საკუთრების განვითარების მიმართულების განსასაზღვრად რეალურად სამი მხარის ინტერესი არსებობს, რომლიდანაც ორი მაინც უნდა იყოს დაინტერესებული, რომ რაღაცა აქტიობა დაიწყოს, ხო? ანუ ლაპარაკი არის თავრობა, დეველოპერი და კერძო მესაკუთრე. დღესდღეობით ბრაუნფილდების მესაკუთრეები დაინტერესებული არ არიან მათ რაიმე სახის განვითარებაში, იმიტომ რომ მიწა თბილისში უფასოა, ანუ გადასახადი არა აქვთ, რომელიც ან გაკოტრებას გამოიწვევდა, ან რაღაცას, ან რომელიც მათ ტვირთად დააწვებოდათ და აიზულებდათ, რომ დაინტერესებული იყვნენ, რომ ეს ტერიტორია რამეში გამოიყენონ. და ამასთან ერთად მიწის ფასი თბილისში ზრდადია. ანუ რაც მეთხანს დაელოდები, მეთხანს მეტ მოგებას მიიღებ. დეველოპერები დაინტერესებული არ არიან, იმიტომ რომ მწვანე სივრცეებზე მშენებლობა მარტივია, ანუ ნებართვას იქაც მიიღებ და აქ უნდა მოხვიდე, კვლევა ჩაატარო, რამდენად დაბინძურებულია კონსტრუქციები, რამდენად მედეგია, რა პრობლემები არსებობს, მე შეიძლება იქ რამოდენიმე მესაკუთრე იყოს, იურიდიულ პრობლემებს შეეჩეხო, ასე შემდეგ. იქ მიდიხარ უბრალოდ მწვანე ტერიტორიას ყიდულობ, გეოლოგიას შეისწავლი ზედაპირულად ქართულ რეალობაში და აშენებ. და მოგების პირდაპირ დათვლა ბევრად მარტივია ხოლმე. და სახელმწიფო დაინტერესებული არ არის, იმიტომ რომ სახელმწიფოსთვის ასეთი ტერიტორიების განვითარება ყველაფერთან ერთად პრობლემებს შეიცავს. ქალაქგარეთ რო ვინმე აშენებს, იმას დიდათ არავინ არ უყურებს, აშენდება, მე შევხედავ, თვითკვით მახინჯია, უიმე, ეს რა გაუკეთებიათ, მაგრამ როდესაც ქალაქის ცენტრალურ უბნებში ამას ხელს მოკიდებ, იქ ცალკე გვერდზე უბნის მესახლეობა გამოვა, ცალკე კულტურული მემკვიდრეობის დამცავი საზოგადოება და ასე შემდეგ. ამდენად ძალიან ისეთი საკითხი. ძიმეს. კი. დაინტერესების პრობლემა არსებობს ამ საკითხში. რა უკაცრავად, მოდით კითხოს ბოლომდე გავწერთ პასუხს, რა გავაკეთეთ იმისთვის, რა მექანიზმებზე იყო ლაპარაკი. პირველი რაც გავაკეთეთ, ეს იყო მაქსიმალურად შევეცადეთ გაგვერთულებინა მწვანე სივრცეების ათვისება თბილისის გარშემო. ამისთვის მათ შორის შევიმუშავეთ ასეთი რამ, როგორც
ევროპულ პრაქტიკაში არსებობს და თბილისისთვის შევემუშავეთ განვითარების კონტური, ანუ რა არის ქალაქი დღეს და რის გარეთ არ უნდა მოხდეს მშენებლობა, იმისთვის რომ დეველოპერები მეტნაკლებად დაგვეინტერესებინა ქალაქის შიგნით ეძებნათ ეს სივრცეები და ნუ ცოტა ნაკლები მოგების ფარგლებში ემუშავათ ასეთ ტერიტორიებს. გარდა ამისა, ლაპარაკი იყო მათ შორის, ეს უკვე გენგეგმის საკითხი არ იყო, მაგრამ ნუ პოლიტიკურ ხარებთან საუბრობდით ამასთან და მთავრობაზე გატანილი ჰქონდა ეს საკითხი, რომ რამდენად შესაძლებელია მიწის ფასზე ვილაპარაკოთ, ანუ გადასახადზე, რომ ეს მესაკუთრეებიც დაინტერესდნენ თავისი ტერიტორიების აქტიურ გამოყენებას. ახლა აქ არა მარტო საწარმო, ანუ ეს ერთგვარი პოზიტიური იძულების პრინციპით გინდათ რომ თქვენ მოქმედებთ შეიძლება ესეთი მექანიზმები ხშირად გამოიყენება სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ ნუ პრობლემა აქ არის ის, რომ ასეთი მექანიზმები უფრო კვეთრად ურტყამს გაჭირვებულ საზოგადოებას ვიდრე იმ ხალხს, ვისაც რატომ ზუსტად რო და დაგვიქვი ქალაქის ფარგლებში რო შემოვიღოთ მიწის გადასახადი, ნიშნავს რომ მიწის გადასახადს შემოვიღებთ ყველასთვის და იდენტიფიცირება ესე ვერ გვექნება, ხო, რომ ამ ადამიანს უჭირს, ამ ადამიანს არ უჭირს. ვისაც უჭირს, მას ვაიზულებთ, რომ და დიფერენცირებული გადასახადები, ხო, შეიძლება რომ ამაზე იყო ლაპარაკი, რომ დიფერენცირება როგორ მოხდეს ასე შემდგომ, ასე შემდგომ და ნუ აღმოჩნდა ამ ეტაპზე, რომ ამის დაინტერესება და აი საინტერესოა, სხვა ქვეყნებში სადაც დავიჯერო ყველა ქვეყანაში სახელმწიფო საკუთრებაში იყო, იქაც სხვა ალბათ იყო კერძო საკუთრებაში, მაგრამ რა გზა იპოვეს ნეტა სხვა საერთაშორისო გამოცდილება, თუნდაც ეს გერმანელების გამოცდილება როგორი იყო? საინტერესოა რომ ეს სახელმწიფოსი იყო თუ კერძო პირების იყო იქაც და რაღაც გამოსავალი ნახეს, ანუ თუ არის გაყვალული ეს გზა ვინმეს მიერ. დიახ, რამდენიმე მაგალითი იმისი არსებობს, რომ ეს იყო კერძო საკუთრება. როგორც ასეთი, ნუ კი, ევროპულმა სახელმწიფოებმა უფრო გონივრული პოლიტიკა გაატარეს თავიდანვე და ეს სახელმწიფო საკუთრებაში იყო უმეტესწილად, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც კერძო საკუთრებაში იყო და სწორედ ამ მექანიზმებს იყენებენ, ანუ გადასახადის და წახალისების მეთოდებს, ანუ ერთის მხრივ სახელმწიფო ახალისებს ასეთ მშენებლობებს, რომ გარკვეულ ლგოტებს, ეგეც წოდებულს უწესებს და მეორეს მხრივ, ხო, უკაცრავად რუსული ტერმინისათვის, და მეორეს მხრივ გარკვეულ დაშჩით მექანიზმებს იფიქრებს რბილს. Ну, матрахи და თაფლაკვერის პოლიტიკა ესე რა თქვა, ხო? ასევე ძალიან საინტერესო იქნება ალბათ ეს კითხვა უპრიანია მერის წარმომადგენელს დაუსვათ მუნიციპალიტეტს, თუ არ მოდიან ჩვენთან ეთერში, რომ ერთგვარი ტრენინგის სახით ჩაუტარდეს ამ ბიზნესმენებს, ვინც ფლობენ ტერიტორიებს საკუთრებაში, რომ დაინახონ პერსპექტივა, ხო, იმიტომ რომ გვაქვს საკმაოდ კარგი მაგალითი, როგორიც არის სტამბა ფაბრიკა და ასე შემდეგ, მათ შეუძლიათ კი ელექტროვერკიც მათ შორის ფუნქციონირებდა, ხო? კი, და გამოიყენეს, ძალიან კარგად ღამის კლუბიც იყო იქ გახსნილი, პანდემიამდე მუშაობდა. ანუ აქ თანამედროვე არტისტები იკრიბებოდნენ და ამ კუთხითაც ხომ არ გიდებთ რამე გენგეგმაში? დიახ, ამ კუთხით ჩვენ გვედო შეთავაზება, რომ გარდა, ну ეს ზოგადი რეკომენდაცია იყო, ეხლა გენგეგმაში ამას პირდაპირ ვერ ჩადებ. რა თქმა უნდა, ზოგადი რეკომენდაცია. მაგრამ ნუ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ქალაქმა მათ შორის ხელი შეუწყოს ამ ტერიტორიების ინფრასტრუქტურულ მოწესრიგებას. ანუ ამ ტერიტორიების კომერციული დაინტერესების ერთ-ერთი მიზეზი დეველოპერისთვის არის ისიც, რომ ახალ ტერიტორიაზე უნდა ინფრასტრუქტურა მიიყვანო, ანუ გაზი, წყალი, დენი და აქ არის ქარხნებს ძალიან დიდი მოცულობით, მათ შორის არა უბრალოდ არის, ძალიან დიდი მოცულობით აქვთ, ჭარბი მოცულობით აქვთ, ხო? პრობლემა არის ხოლმე ის, რომ საკვლევია რა მდგომარეობაშია ეს ინფრასტრუქტურა და რაღაცა, და ლაპარაკი იყო, რომ იქნებ თავრობა ამაში ჩაერთოს, დაეხმაროს მესაკუთრეს ტერიტორიის მომზადებაში, იმისთვის რომ შემდგომ დეველოპერის დაინტერესება უფრო მარტივი იყოს. აი რაღაცა ასეთ მექანიზმებზე შეთავაზებები იყო, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ გენგეგმისგან ეს შეთავაზება. მათ შორის ჩვენ გვქონდა მცდელობა და გენგეგმის დოკუმენტებში დევს ინდუსტრიული მემკვიდრეობის ტერმინის შემოღება და პირველად იკვლევის ჩატარების ქართულ კანონმდებლობაში ასეთი არ არსებობს ინდუსტრიული მემკვიდრეობა. არსებობს ყველა სახის მემკვიდრეობა გარდა ინდუსტრიულისა და ნუ იმიტომ რომ როგორც წინა მოხსენებელმა თქვა, არქიტექტურული ღირებულება ასეთ ნაგებობებს ყოველთვის არ გააჩნია, მაგრამ მიუხედავად ამისა შეიძლება ღირებული იყოს,
ინდუსტრიული მემკვიდრეობის ტერმინი შემოვიღეთ, პირველად იკვლევა ჩავატარეთ იმისთვის, რომ პრეცედენტი შეგვექმნა შემდგომი აქტივობების. ნამდვილად ძალიან საინტერესო თემა არის და ჩვენც რაღა არაერთხელ გაგვიშუქებია და კიდე გავაშუქებთ. ანუ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ესე იგი ჩვენ გვაქვს ქალაქში გოგი აბაშიძე იყო ჩვენი სტუმარი. ბატონო, დიდი მადლობა მას საინტერესო საუბრისთვის. ენგეგმის თანა ავტორი და ანუ ფაქტიურად გვაქვს ესე იგი პოტენციალს მნიშვნელოვანი პოტენციალი ქალაქში, რომელსაც ვერ ვიყენებთ, ხო? რომელიც შეიძლება რომ ერთის ხრი კულტურული განვითარების ბიძგი მიცეს, რაღაც სახელოვნებო მიმართულებას, მეორე ხრი ეკონომიკურადაც მომგებიანი იყოს და ასე შემდეგ და დღეს გვაქვს სამწუხაროდ ჯარჩის ჩასაბარებელი პუნქტები. ხო, ან ხო სოციალური. ხო, ნუ რა გაგვიდება რა. საგანმანათლებლო. კი, კი, ნამდვილად ხო. ნუ ყველაფერს თავი დავანებოთ. როგორც უკვე ითქვა, ეს არის მართლა ის გაჩერებულია და რაღაც ერთგვარი ოქროს საბადოსავითაა ხო ადამიანებს. მე დრო გადის, მიწა ძვირდება და ანუ ამას ვიძება მნიშვნელობრივად მუშაობა ამ მიმართულებით ძალიან თანმიმდევრულად, რომ რაღაცნაირად ერთის ხრი აი შრომა არის გადამწყვეტი. იმ ხალხს იქნება გავაგებინოთ, რომ მათ თუ განავითარებენ ამ სივრცეებს, მეტ მოგებას მიიღებენ ვიდრე სიტყვაში ჯარჩის ჩაბარებისგან. და მეორე ხრის რაღაცნაირად სახელმწიფოებმა გარკვეული მოტივაცია უნდა გააჩნიათ. და თანამდებობა უნდა ითქვას ნამდვილად, რომ ესეთი სტიმულირება უნდა არსებობდეს, რომ თუ ძალიან დიდ ხანს იქ არაფერს არ გააკეთებენ ეს ადამიანები, შეიძლება ფინანსურადაც დაზარალდნენ. მე მგონი ესეც შეიძლება იყოს რაღაც. სახადიო მაყურებელი გწენს კომერციულ მიწაზე არსებობს 1 ლარი კვადრატულ მეტრზე წლიურადო. ხო. ხო, ნუ რა ვიცი რა გითხრათ, ხო? ალბათ რაღაც იქნება. ალბათ იხდიან. ხო. ალბათ იხდიან წესი და რიგით. ნუ ცუდი არ იქნება, რომ ცუდი არ არის, რომ იხდიან, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ საუბარი იმაზე, რომ ეს სივრცეები უნდა განვითარდეს და ქალაქ ჭირდება ახალი სივრცეები, ჭირდებათ ხელოვანებს, ახალგაზრდა ხელოვანებს, სოციალური საცხოვრებლები აუცილებლად გასაკეთებელი და ბევრი წინ გადასადგმელი ნაბიჯია. და კიდე ერთი ამბავი მინდა მაყურებელს და თქვენც მოგიყვეთ, ამჯერად ზესტაფონიდან, ზესტაფონის ერთ-ერთ უძველეს დასახლებაში იარაღის სამალავი აღმოაჩინეს. იარაღი ადგილობრივებმა ჯუღელების ოჯახმა საკუთარ ნაკვეთში იპოვა, როდესაც საძირკველის გაჭრის სამუშაოებს აწარმოებდნენ. ნაპოვნია 1000 ერთეულამდე ხმალი და ცეცხლსასროლი იარაღი. ისტორიკოსები ვარაუდობენ, რომ იარაღის სამალავი ქაქუცა ჩოლოყაშვილის აჯანყების დროინდელია. როდესაც შორაპნის მაზრაში ქართველების შეიარაღებული აჯანყება იგეგმებოდა. იარაღების ნაწილი ზესტაფონის მხარეთა მცოდნეობის მუზეუმში გადაიტანეს. ნაწილი კიდევ მიწაშია ჩაფლული, საბრძოლო იარაღი არის ძალიან დაზიანებული და დაჟანგებული. ამჯერად მის გაწმენდას ელოდებიან იმისთვის, რომ დადგინდეს კონკრეტული თარიღი, უნდა ჩატარდეს სტილისტური ანალიზი და მხოლოდ მას შემდეგ გავარკვევთ, ვის ეკუთვნოდა იარაღი და შეგვეძლება ვილაპარაკოთ საქართველოს ისტორიის კონკრეტულ პერიოდზე. რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო ამბავია ნამდვილად. უნდა ითქვას, ხო, ჩვენ შეგვილია რომ პირველი კადრები ვნახოთ ამ ამ აღმოჩენის და თანამედროვე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, მართლა ისეთი ჩაულებრივი ამბავი არ არის, ხო, 1000-მდე. აი, მაგარი შეიარაღი არის და გადამა. კი, კი, ნამდვილად. როგორც ვერ მოასწრეს. ნახოთ კადრები. თავისი ხრები ექნებოდა, თავისი ხის ისინი. მაგრამ ორნაი ერთი ჩატარდა. ხო აი ხოფები ჩაგაიმოს ხო თავისი ხრები ექნებოდა, თავისი ხის ისინი. მაგრამ ორნაი ერთი ჩატარდა. ხო, ახლა აღმოჩენაზე სასაუბროთ ქუთაისის მუზეუმ-ნაკრძალის დირექტორი როლანდი საკაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო როლანდ, მოგესალმებით და გვაინტერესებს აი ამ თვითონ ახალი აღმოჩენის მნიშვნელობა, თქვენ როგორ ვარაუდობთ, რა შეიძლება იყოს ამის მნიშვნელობა? ისეთქმა შეიძლება ამ ეტაპზე უკვე? დიახ. მე წარმოადგენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ქუთაისის მუზეუმ-ნაკრძალს, საქართველოს ეროვნულ მუზეუმს. ამ ორი ინსტიტუციის თანამშრომლები ადგილზე ვიყავით 9 ოქტომბერს. მე 8 ოქტომბერსაც ვიყავი პირველად, როდესაც მოვიდა პირველი შეთხოვნება სააგენტოში, დავათვალიერები ვიზუალურად ადგილი. ადგილობრივი ხელისუფლების ჩარევით სამუშაოები იყო შეჩერებული. და მას იცავდა პოლიციის, ზესტაფონის პოლიციის დაყოფილება. 9 ოქტომბერს უკვე დაიგეგმა პირველი სამუშაოები, კერძოდ ეს სამუშაოები ითვალისწინებდა
სამშენებლო სამუშაოების დროს უკვე ამოლაგებული ნივთების პატრონობას და სამუზეუმო სივრცეში გადადგა. მოკლედ სიტუაცია ასეთია. ამ ეზოში ეს არის ჭავჭავაძის ქუჩა ნომერი 3, ჯუღელების ოჯახის ერთ-ერთი წევრი აწმოებდა სამშენებლო სამუშაოებს, სახლის მშენებლობასთან დაკავშირებულ მიწის სამუშაოებს, რა დროსაც აღმოჩნდა ეს ნივთები და დიდი ნაწილი მაშინ იმ დღესვე იქნა ამოლაგებული, ჩვენ დაგვხვდა ესეთი ამოლაგებული სახით. წინას არ უნდა ვთქვა, რომ აი ამ ორმოში, რომელიც დაახლოებით 5-5 ზომის თხრილის ფორმა აქვს, ექსკავატორით იქნა ამოჭრილი და იარაღის დიდი ნაწილი ალბათ ჯერ კიდევ შიგარის მესაკუთრესთან შედახმებით ის რაც ამოღებული იყო ჩვენმა სპეციალისტებმა გადავიტანეთ ზესტაფონის მუზეუმში. ამ პროცესს ესწრებოდით ჩვენ ქუთაისის მუზეუმ-ნაკრძალის თანამშრომლები და საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა სპეციალურად მოავლინა იარაღის სპეციალისტი ბატონი მამუკა კაპიანიძე. საქართველოს ეროვნულ მუზეუმს აქვს დიდი კოლექცია იარაღების და ბატონი მამუკა არის აღიარებული სპეციალისტი ამ საქმეში. პირველი დათვალიერებით ჩანს, რომ არის თესასოლი იარაღების და არის ასევე თივი იარაღი, ხანჯლები ძირითადად. რა გვაძლევს ბატონ როლანდ აი ვარაუდის საფუძველს, რომ დაუკავშიროთ ეს იარაღი ქაქუცა ჩოლოყაშვილის 1924 წლის აჯანყებას? კარგი, მივალ მაგამდე. ეს იარაღი არის, როგორც გითხარი, ცეცასოლი, მაგრამ საოცარია ის, რომ ცეცასოლი იარაღის სახეობა ძალიან დაჟანგულია ყველაფერი. არის სასწრაფოდ ჩაყრილი, ჩაწყობილის ფორმაც კი არ აქვს და ამ იარაღის ცეცასოლი იარაღზე შეიმჩნევა ბატონი მამუკას, ბატონ მამუკა კაპიანძე რაცანა იმას მოგახსენებთ, ეს არის სპეციალისტი. არის როგორც ყაჟიანი თოფები, ასე რომ ისტონიანი სანადირო თოფების, ანუ სხვადასხვა პერიოდის იარაღია. ასე რომ სანამ არ გაიწმინდება სამუზეუმო სივრცეში, სანამ არ გაიწმინდება და ზუსტად არ დადგინდება ყველაზე ბოლო იარაღი, ანუ ყველაზე ახალი იარაღი, რომელიც თარიღდება, მანამდე რაიმე მოვლენასთან დაკავშირებდა ხა სპეციალისტებისგან არ იქნება შეიძლება მიზანს ეწოლი. თუმცა დაახლოებით რაღაც ამდაგვარი, აი 900-იან წლებს უნდა უკავშირდებოდეთ ან რევოლუციურ სამზადის, ან რომელიმე რაზმისას და არ გამოირიცხებმა ქაქუცა ჩოლოყაშვილის რაზმის, შეიძლება ეს იყოს განიარაღებული რაზმის გადახრილი იარაღი ან წინასწარ შენახული. ძალიან ძნელი არის ამის თქმა, სანამ ამას საგაგებო კვლევა ჭირდება. იქნება წყაროებში ან მაშინდელ პრესაში იყოს აი იმის შესახებ, მაგრამ ეს კვლევა იარაღის სპეციალისტებმა უნდა ჩაატარონ. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება გამოიწვიოს თვითონ აი ამ აღმოჩენამ, რა შეიძლება, რა გარღვევა შეიძლება იყოს, როგორც ისტორიული თვალსაზრისით, ასევე თუ აი ეს ვარაუდები დადასტურდა ისტორიული თვალსაზრისით, ასევე არქეოლოგიური და საერთოდ ქალაქის თვალსაზრისით? თქვენს აღნიშნეთ მან, რომ 1000 სალამდი არის მთელი კოლექცია ხანჯლების და თოფების და თოფებში რაოდენიმე სახეობა დამბაჩებიც არის იქა. მაგრამ დიდი ნაწილი ჯერ კიდევ მიწაშია, ეგ კატშიც ეხლა ჩანს, რომ მიწაში აუცხრ ნაწილში შედის. ჩვენ ავალაგეთ მხოლოდ ის, რაც ამოღებული იყო, დანარჩენი მესაკუთრეს მდინარეობს მოლაპარაკება, რა ფორმით გაგრძელდება სამუშაოები და დარჩენილ ნაწილს, კოლექციის დარჩენილ ნაწილს რა ბედი ეწევა. მოგესალმებით, ეს კერძო საკუთრება არის და მასთან მოლაპარაკება საჭირო და ეს პროცესი უკვე დაძრულია. გარღვევა შეიძლება ის იყოს, რომ ამდენი იარაღი ერთად და ასეთი მრავალფეროვნება თქვათ არც ერთ კოლექციაში არ აქვს ჩვენ და აი და დაახლოებით, აი ბოლოსკენ რო წავიდეთ, დაახლოებით ჩვენ გვინდა რომ მივადევნოთ ხალხური და დაახლოებით რა დრო დაჭირდება იმას რომ უკვე რაღაცა კონკრეტული კუთვნილება რომ მიეცეს, მოკლეს დადგინდეს აი ამ კოლექციის, აი დაახლოებით რა პერიოდი არის საჭირო თქვენი აზრით? მესმის რა გეკითხებით, ეხლა ჯერ უნდა წავიდეთ ამ გზით, რაც მიწაში დარჩა ის არის გადასარჩენი პირველ რიგში და ამოსაღები და ეს პროცედურები არ მიმდინარე პირაში სააგენტოსა და მფლობელ სახელმწიფოსა და მფლობელ შორის ეს საკითხი დაიძრება. იმის ამოღებას ალბათ ერთი დღე ან დღენახევარი სჭირდება და ალბათ ერთი იმდენი კიდე იქნება. წარმოიდგინეთ თქვენ 2000-მდე ნივთი, რომელიც უნდა მუზეუმში საგანგებოდ გადავიდეს, ალბათ საქართველოს ეროვნული მუზეუმის ლაბორატორიაში და ამის გაწმენდას დაჭირდება გვარიანი დრო, ალბათ ერთი ლამდე დაჭირდება ამას დრო და მე შეაფასებენ უკვე ისტორიკოსები. ბატონო როლანდ, ისე რა სიმბოლურია რა იარაღის ქვეყანაში არ გვაქვს იარაღის მუზეუმი და კარგი იქნებოდა რომ არა ეროვნულში ან რომელიმე სხვა მუზეუმში გადასულიყო იარაღის მუზეუმი. ან ამდენი ექსპონატია უკვე აღმოჩენილი რა. სხვა კოლექციებიც აქ მოშტამბიშტავია. სხვა უამრავი იარაღი გვაქვს.
კი, ძალიან ბევრი არის ერთი მუზეუმის კოლექცია ნამდვილად, ერთი პატარა მუზეუმის. Ეე, ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. სტუმრობისთვის. მადლობა, შენობა აქეთ საკეთ. კი, და დაუბრუნდებით აუცილებლად მივადევნებ თვალყურს. აი, სწორედ ესეც იმაში შეიძლებოდა, რა ქვია, აი ეს ინდუსტრიულ შენობაში შეიძლება რომ გააკეთო კარგი იარაღის მუზეუმი, სადაც ტურისტიში უამრავი ინდუსტრიული შენობა არის, იქ წალტობა არის კიდევ. ზესტაფონის რაღაცა ტურისტული მიზიდულობის ცენტრი გა, ხო, ინდუსტრიის შენობა. არის, შორსაც რომ არ წავიდეთ, ზესტაფონშიც არის. ზესტაფონშიც არის. უამრავი ადგილია, რა თქმა უნდა, ხო? და ჩემი აზრით მართლა არაჩვეულებრივი იდეა იქნებოდა რომ ქონოდა რაღაც კარგი ცალკე ახალი იარაღის მუზეუმი ზესტაფონში, ხო, რომ ზესტაფონში ტურისტი რომ შევიდეს რა საინტერესო იქნება. მე მგონი ბევრი წავა, ქართველიც წავა და უცხოელიც. ქართველი აუცილებლად წავა, ხო? ჩვენ გვიყვარს იარაღები ესე რა თქმა უნდა. და ქართველებს გვიყვარს იარაღები. არა, ეხა ის სადღაც 1000 ერთეულიო და აბა ვერ მოასწრეს გამო. ეგრო გამოიყენებინათ შეიძლება შეცვლილიყო რაღაცა. ხო, ნუ შეიძლება ცოტა სხვანაირ საქართველოსიც გვეცხოვრა ახლა ამ წუთას. შეიძლება უკეთეში. Ну, ჩვენ მოდი ვიმედოვნოთ, რომ უკეთესი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ის ამბობი და საერთოდ ისა ძალიან საინტერესო რა ხდება ხელს უნდა დაუბრუნდე. ირინა ნკწერს აუცილებლად უნდა იყოს ათვისებული ასეთ პატარა ქვეყანაში ყოველი კვადრატული მეტრი აზრიანად და ეფექტურად უნდა იყოს გამოყენებული და ნამდვილად ვეთანხმები თუნდაც. სხვათაშორის მე ჩემ პირად Facebook გვერდზე დამი კომენტარებს, რომ ერთადერთი გადაცემაა, რასაც უყურებო და ძალიან გვიხარია. კი ბატონო, ესე იგი და ბოლოს ისე გვინდა დაუბრუნდეთ პირველ თემას ურბანულ სივრცეებს თბილისში და გვინდა ჩვენი პარტნიორი არქის პირველი არქი კულტურაზე არტარიას რუბრიკა წითელი ხაზი ვნახოთ, რომელიც ერთ-ერთი ასეთი ტიპის ნაგებობა შეეხება იქ საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკის ცენტრალური კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის ავტოს ცეკას, მოკლედ ავტოსადგომი იყო მარტივად რო თქვა ცეკას გარაჟებს რო ეძახდნენ ეგრეთ წოდებულს 1984 წელს დაპროექტა არქიტექტორ ჯემალ ლებანიძის მიერ, კონსტრუქტორი გივი ფიცხელაური იყო. სადგომი გათვლილია 100 ავტომობილზე, ის დღემდე ხოშარაულის ქუჩაზე მდებარეობს და კერძო საკუთრებაშია. იმედია მასარელის რაიმე სახის საფრთხე, რადგან ერთ-ერთი გამორჩეული შენობაა, ერთ-ერთი საკულტო, ესე იგი ეპოქალური შენობაა ჩვენი ქალაქისთვის და ნახოთ ახლა წითელი ხაზების დროა და ნახოთ სიუჟეტი.
ასეთი შენობები რომ გამოიყენონ ბიზნესის კუთხით ძალიან მაგარი იქნება, აგერ უფასო იდეა. ძიგა როგორც აი ეს არის საგზაოს შენობა, ეხა ბანკი არის განთავსებული, ხო? როგორც აი საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული რაღაც თბილისის ერთ-ერთი გამორჩეული არქიტექტურაც ხო და ბევრი წარმოიდგინე და ესეთი ტიპი შენობა შეიძლება ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი გახდეს. რა თქმა უნდა, უბრალოდ ერიოს ბაზობაზე არ ჩანს ახლა. მეც ბევრჯერ ვარ ნამყოფი, მახსოვს ეს შენობა, რა თქმა უნდა, მაგრამ დიდათ არ არის, რომ დიდათ არ ჩანს და რა ერთი უნდა ითქვას ამავე დროს, რომ ეს 50 წუთი რომ ეს ჩვენთვის იყო დათმობილი, თვალსა და ხელშუა გამოგვება. მაგრამ მნიშვნელოვანი თემა წამოვწია. კი, რა თქმა უნდა და ასეთი იყო ორშაბათის ქალაქობანა, ჩვენ უკვე ხვალ ისევ ქალაქების პრობლემებით დაგიბრუნდებით და სხვა ამბებითაც ამავე დროს და ცირა ელისაშვილი შემოგვიერთება ხვალ და მოკლედ არ გამოტოვოთ, ვიყურეთ 11 საათზე ფორმულაზე, კარგად ვზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის.